მოგესალმებით. Მე ვარ ირმა მალანია და დღეს მესამე კლასელებს გაკვეთილს ჩაკიტარებთ ბუნებაში. Გახსოვთ ალბათ ჩვენი წინა გაკვეთილის თემა იყო ბუნებრივი მოვლენები. Ჩვენ შევისწავლეთ ისეთი ბუნებრივი მოვლენები, როგორიც არის წვიმა, თოვლი, ქარი, ელვა და ჭექაქუხილი. Ასევე ვისაუბრეთ სტიქიურ მოვლენებზეც, ანუ ბუნებრივ კატასტროფებზე. Დღეს კი ჩვენ ვისაუბრებთ სხვა საინტერესო საკითხებზე. Თქვენ რომ მკითხოთ, როდის უფრო კარგად ხედავთ სხეულებს, საგნებს, დღისით თუ ღამით, ყველა თქვენგანი მიპასუხებთ, რომ დღისით, რადგან ღამით გზის გაგნება ან ამა თუ იმ სხეულის დანახვა შეუძლებელია, რადგან სხეულების უმეტესობა სინათლეს ვერ აშუქებს. Და ისინი რომ დავინახოთ, ამისათვის აუცილებლად გვჭირდება სინათლე. Სწორედ სინათლე გახლავთ ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა. Თქვენ დღეს შეიტყობთ, რა არის სინათლე, როგორ ვრცელდება ის და როგორ ჩნდება ჩრდილი. Მე მინდა გაჩვენოთ ერთი ფოტო, სადაც თქვენ დაინახავთ მანათობელ სხეულებს. Აი, მანათობელი სხეულები, ანუ მათ ქვიათ სინათლის წყაროები. Მაგრამ განსხვავება ამ სინათლის წყაროებს შორის არის ის, რომ ზოგი ბუნებრივი სინათლის წყაროა, ზოგი კი ხელოვნური სინათლის წყარო. ხელოვნური, ანუ ადამიანის მიერ შექმნილი. ჩვენ შეგვიძლია ცხრილში ჩავწეროთ სინათლის ხელოვნური და ბუნებრივი წყაროები. Სანთლის ალი. Თქვენ როგორც იცით, არის სინათლის ხელოვნური წყარო და ჩავწეროთ აქ სანთლის ალი. Სანთლის ალი. Შემდეგი. Ნათურა, ელექტრონათურა. ელექტრონათურა სინათლის, რა თქმა უნდა, ხელოვნური წყაროა. ჩავწეროთ ნათურა. ხელოვნური წყაროები კიდევ რომელია ამ სურათზე? Ალბათ იცით, რომ ხელოვნური წყარო არის თუნდაც აი ეს მაშხალა. ჩავწეროთ მაშხალა. კიდევ სინათლის ხელოვნური წყარო ფარანი. შეგვიძლია ჩავწეროთ ფარანი. ფანარსაც ეძახით, მაგრამ დავწეროთ ფარანი. კოცონი. სინათლის ხელოვნური წყაროა, რადგან ადამიანები ანთებენ კოცონს. ხელოვნური წყარო კიდევ დაგვრჩა, აი გასქურის ალი. Და დავწეროთ ესეც, რომ არის გასქურა. გახლავთ სინათლის ხელოვნური წყარო. ჩვენ დაგვრჩა ჩასაწერი სინათლის ბუნებრივი წყაროები. მზე, რა თქმა უნდა, არის სინათლის ბუნებრივი წყარო და ჩვენ აქ ჩავწერთ მზეს. ასევე სინათლის ბუნებრივი წყარო გახლავთ ელვა. ჩვენ გავიარეთ ბუნებრივი მოვლენები და თქვენ იცით, რომ ელვა არის ბუნებრივი მოვლენა. ელვა და ციცინათელა. ასევე შეგვიძლია ჩავწეროთ ამ ცხრილში. ესეც ჩვენი სინათლის ბუნებრივი და ხელოვნური წყაროები. სინათლის წყაროები ერთმანეთისაგან ასევე განსხვავდებიან სიძლიერით. ზოგი უფრო მეტად ანათებს, ზოგი კი ნაკლებად. მაგალითად, ნათურა უფრო მეტად ანათებს, ვიდრე სანთლის ალი. ასევე, რაც არ უნდა ძლიერი შუქი ჰქონდეს და ძლიერად ანათებდეს სინათლის წყარო, ის ერთნაირად ვერ გაანათებს მასთან ახლოს და შორს მდებარე საგნებს. მაგალითად, მზე ერთნაირად ვერ ანათებს ყველა პლანეტას. თქვენ იცით, რომ მზისგან დაშორების მიხედვით მერკური, ვენერა,
Tetamica, da Marsiari, Irveli, Otri Planeta, Runlepsat, Mse, Zalian Argatanateps, Magram, Magaltat, Urans, da Neptuns, Mzek Argat, Veranateps, Dam Planetepse, Ovo Tisaris, Sizive, da Sibnele. Chuen Sinatles, Ritiv Hedout. Hedout, Chueni, Eterci, Shakers Nevis Organo, Tirumisatskuya, Twali. Chuen Twali, Hedout, Sinatles. Magram, Tu Shebindeta, da Otachit. Արգի գանատեպ առարիս, ամշեմ տխոյաշի, չույնի թուալիս շուանած լշիմ դեպար է, գուգա, կապարտով դեպա։ Դա այս իմիտ ոմխ դեպարում, մաս գուգիտ չույն ռաջրեց լեպա կարգատ ունդա դավինախոտ, ամիտ ո Կանատեպստ կույն սամուշավով մագիտաստան, սատաց կույնք իտխուլովտ, խատ ավտ, ծերտ, թուտք կույն մարջույնախելիտ ծերտ, այուցի լեպլատ մագիտի սանատի մարցխենամ խրիդան ունդա անատեպտես, խոլո թուտք կույն մարցխենախելիտ շուքի սինատլ է, ունդա էցեմոտ ես տկենց մագիտաս, դա արունդա գանատեպտետ թուալեպշի։ Ասեմ եմ նիշնելովանի է, ռոմ մագիտի սանատ տաներթատ, ոտախշի կոնդետ սահերթո գանատեպած։ Մոտի տեղլա կատավիտետ սակ էտղսետ ու ռոգորվ ծել դեպա սինատլի, ալբատ գա ինտերեսետ։ Թու տք են պարդաս կատացևտ նախավտրում, տք են սոտախշի շեմոյի ճրեպա սինատլիս սխիվի, ստորի սխիվի շեմոյի ճրեպա, անու սինատլի ստոր Մագրամ արի սխեղուլ էբի, սատաց սինատելիմ թլիանատ վրձել դեպա աղծևս մակալիտետ մինա, անես, վայիլի, ասետ սխեղուլ էպս գամջ վիրվալ է սխեղուլ էպս ուծոտև են։ Հոլո, իսետ սխեղուլ էպս ռոմբլեպշից սինատելի սխիվի նաց իլոբրի վրձել դեպա, ասետ սխեղուլ էպս նախևրատ գամջույրվալ է սուծոտև են, դա է այս վայլի կախլավ դիսկեպիս վայլի նախևրատ գամջույրվալ է սխեղուլի։ Հոլո, արի սխեղուլ էպի ռոմբլեպշից սինատելի արվ վրձել դեպա, մակալիտատ կետելի, կարադա, այդ ունդաց ես ծիգնի։ Ասեց սխեղուլեպշի սինատելի արձել դեպա, դամ սխեղուլեպս կաղումջ իրուալ է սխեղուլեպս ուծոտև են։ Մե աղունիշներով սինատելի ծոր խազովնատ վրձել դեպա, մագրամ զոգ ջր սինատելի շեից լեպա դաբրկոլ է բաշեղտես, դա իս վերկարցել դես, դա ռա արիս ես դաբրկոլ է բա, այի մագարդետ մե խելշի ավիղը կաղումջերուալ է սխեղուլի, ծիգնի, դա թու մե սանած մի վանատեպ, անու սինատելիս ծխարոս, սինատելիս սխիվի աղար կարցել դեպա, ռատգան միսի դապրկոլ է բա արիս սորը թես գահումջ իրուալ է սխեղուլի, դա ռամող դեպա մաշին, ռոտեսաց սինատելիս սխիվի աղար կարցել դեպա, նախետ ռա մող դեպա մաշին, դկեն դապազ է խետավտ, ռոմ կաչնդա չրդիլի, դա ռատգան ամ սխեղուլիս ուկ անամխարես շուքին ագլեպիա, ամիտոմ չտիլի շետարեպի թուպրո մուքիա, դա չտիլի սոմը դամուկ իտեպուլիա, չտիլի սիգրծ է դամուկ իտեպուլիա, սագնիսա անու սխեղուլիսա դա սինատլից ծխարոս ուրդի էրդ գանլագեպազ է, դկեն շեգի սխեղուլիսա դա սինատելի ծխարոս ուրդի էրդ գանլագեպիս շետեկատ։ Դկոն ալբատ գինախավտ ռոտիսացիմ զիան ամինտշի, զե անատեպս, դետամից ասես խատասխա սագանս։ Ամդրուս չտիլի չնտեպախոս, ախլեպս, խեպս, չտիլի � դա սաղամոս ռատգան, ամդրոս մզե ուպրու ախլոս արիս ամսխե ուտան, խոլ ռոտեսած շուադղիսած մզե մաղլա այծևս, չրտիլի ուպրու մոգլեղ դեպա։ Մե եղլա մինդոտ կույն գեսա ուպրոտ չրտիլեպիս թիատրի շեսախեպ, ալբատ գ Հոգոր ունդա գավակ էտոտ չտիլեպիս թիատրի։ Չտիլեպիս թիատրիս կասակ էտեպլատ, դկեն շեգիցլիատ գամոյի գենոտ ուտի ռայմեր ումելից աղարկ ճիրտեպատ, գամոճրատ դա միսց է տամխուծ էկրանիս պորմա, շեմ տեկ այղոտ թետրի կաղալդի
ამის შემდეგ შეგიძლიათ აიღოთ მუყაოს ქაღალდი. Გამოჭრათ ფიგურები, ანუ ერთგვარი პერსონაჟები თქვენი წარმოდგენისთვის. Შემდეგ შეგიძლიათ აიღოთ ხის წვრილი გრძელი ჯოხი ან მილი, რომელსაც მიაწებებთ ამ თქვენს გამოჭრილ ფიგურებს. Ეს საჭიროა იმისთვის, რომ ამოძრაოთ თოჯინები. Ამის შემდეგ უნდა აიღოთ სინათლის წყარო, რაიმე სანათი და ეკრანის უკანა მხარეს უნდა დადოთ. Ეს სანათი ეკრანთან დაახლოებით 50-60 სანტიმეტრით უნდა იყოს დაშორებული. Ამის შემდეგ ეკრანიდან 5 დაახლოებით 5 სანტიმეტრის მოშორებით თქვენ შეგიძლიათ ამოძრაოთ თოჯინები და შექმნათ ჩრდილების თეატრი. Გამართოთ ერთგვარი წარმოდგენა. Თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ ოჯახში, ოჯახის წევრებისთვის გამართოთ წარმოდგენა. Მაშასე ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა იყო სინათლე, სინათლის გავრცელება და ჩრდილი. Თქვენ ალბათ უკვე იცით, რომ სინათლე სწორხაზოვნად ვრცელდება და როდესაც გაუმჭვირვალე სხეულს მივანათებთ სინათლის წყაროს, ის ვეღარ გავრცელდება ამ სხეულში და წარმოიქმნება ჩრდილი. Მაშასე ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა იყო სინათლე, ხოლო ჩვენი შემდეგი გაკვეთილის თემა კი იქნება სითბო. Ახლა კი გემშვიდობებით მომავალ გაკვეთილამდე. ნახვამდის.